Finkladze, Kaşala tam maçı. Şimdi bu kurt her şey, Nikolaj Burz. Haket Marcin Kezbaya. Kar pozisyonu için nakut. Kedeli gayet ama şaka bir dert yerdi. Da! Aris! Ertit Noli. Ertit Noli. Ase dati ne orada? Sakartvelos nagrebi ne imedi maçı? Ჩვენ კიდევ ერთხელ ნახავთ გამეორებით ამ მომენტს, თუმცა ძალიან ბოლოს გუჩვენებენ უკვე, ძალიან კარგად გაითამაშა მომენტი თუ ახლებს დემეტრაძესთან. არა, დემეტრაძე აქეთ გამოჩნდა კარში. ძალიან კარგი კედელი ლიტველები. საკმაოდ ტანმაღალი ფეხბურთელები არიან და გიორგი დემეტრაძეს ასე თუ ისე უჭერს მასთან თამაში, თუმცა უკვე საკმაოდ რამდენჯერმე საკმაოდ უწვავეთ. Kezbaya dartma şori manzilidan da meore goli. Meore goli. Şesanişnoli. Çven şekvitliya. Çven Kezbaya. Şekvitliya miulutsot Temurs. Dubli şesruleba dgevanda şekvedraşi. Zalyan moulodneli dartma. Ak Padimaskasi dafaruli iqo tavisi fekhutelebit da Temur Kezbayas şesanişnavi dartmis şemdeg angarshi xteba 2-0. აი დიდებულად დაიწყო საქართველოს ნაკრებმა ევროპის მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი ციკლი და ნიშანდობლივი და ლოგიკურია რომ მაცლევიჩუსი და ქართველი ფეხბურთელების პირველი ერში ყაველაშვილის გზელი გადაცემა დემეტრაძე უბრუნებს ოდნა უკან კინკლაზე და არის მესამე გოლი 3-0 საქართველოს ნაკრები ამარცხებს ლიტვის გუნდს დიდებული სტარტი შეხვედრის მეორე ნახევარში სამწვლიანი კომბინაცია რომელსაც ასრულებს გიორგი კინკლაძე 3-0 საქართველოს ნაკრების სასარგებლოდ. საუცხო კომბინაცია გაითამაშა ჩვენმა ფეხბურთელებმა. შესანიშნავად თამაშობს აქ გიორგი დემეტრაძე და გიორგი კინკლაძე. გიორგი კინკლაძე. აი ხა ჩვენ საშუალება გვაქვს მოვისმინოთ მაჩზე მყოფი ჩვენი სპეციალური კორესპონდენტის დავით კლიბაძის სატელეფონო ჩართვა, რომელიც აი ხა სტადიონზე იმყოფება და უშუალოდ მაჩის ადგილიდან გამოგცეს თავის დაბეჭდილებებს. ისმულო ტელემაყურებლებო და მეოთხე გოლი დავიდა მასპინძელთა კარში. Kilosat kola tam kambarcı baş, sakat olur nakrebis dobiut. Oraya da soru için istofluyor çempionatı. Ta kvalifikasyonu turnir için. Ama siz reportajı nakat dişi ve çavet yedi telefonu. Başka bir öyle ya. Bak bir GSM'i biz dağfare bir robot sakla. Magrep robot flipper finisiden. Arga bir daha. Mak arga. Haris kıyanat. Деги ара макигиезе ми згамо, ара ме тих текстегури ми зезе бихо атлизе сааппаратоши да амито хелахна бихтеба ме зорлие трамбис габеорема, ме ми да бодиши моги хато там исапис первое лично без нас тад мишко чит ки симат рад мачи засад пеше вам овде да раса курвели армин да аху нишно ехла че раса курвели дубича скадачар бебу виштолоба сам пач калян карги есети карги дебиути да